ხოდი ერთი რამე ვთქვა რა 2021 წელს ყველა თვითმმართველობის არჩევნების წინ ყველა კლევა ამბობდა რომ ქართული ოცნება დიდი უმრავლესობით იღებდა ყველა ქალაქს წააგო ბათუმი წააგო ზუგდიდი წააგო ქუთაისი წააგო რუსთავი უკაცრავად წააგო თბილისის პირველ ტურში 60%-მა უარი უთხრა დედაქალაქის მერს 60%-მა 60 ხო ნუ ის მეორე ტურებით არ დაგვაუწეს მეორე ტურები. არ არსებობს მეორე ტური, ნინო, ეს დიდი პლუსია საქართველოს მოქალაქეებისთვის. არ არსებობს. ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს იმ ტერორის პირობებში, როცა ადამიანებს ეშინია საკუთარი აზრის გამოხატვა. როგორ ეხა თუ ამბობდა კლევა რომ ბათუმში იგებდა ქართული ოცნება, როგორ მოიგო ნაცალმოძრაობამ ბათუმში არჩევნები? როგორ მოიგეთ რუსთავში არჩევნები? რომ არა კონკრეტული საკრებულოს წევრის პლელობა ფუტკა ნუგზარ ფუტკარაძეს გულისხმობ. რომ არა კონკრეტული ადამიანის პლელობა სიკვდილამდე მიყვანა. იქ უმრავლესობა არ ქონდა ქართულ ოცნებას. ესეც კი იკადრეს მანდატის და თანამდებობის გამო. ზუგდიდში მათ არ აქვს უმრავლესობა. ამიტომ არა, დიდი მოგების იმედი გაქვს. რა თქმა უნდა, რა არის, ვერ გავიგე ამაში. ეს მისრო ყველა ამბობს რომ კარგად საქმე რეალობის პარალელში ვკითხულობ. რეალობას გეუბნებით, ორი დღის წინ რომ არჩევნები იყო და რუსული კანონი არ არსებობდა და კიდე ვიღაცას მართლა რაღაც წარმოდგენა ქონდა ივანიშვილზე, იმ პირობებშიც კი წააგო ყველა დიდი ქალაქი, გითვლით აგერ ქალაქებს რაც გამახსენდა მართული მათ შორის წააგეს. სენაკი მათ შორის, არა, ნახე ეს ქალაქი. მე ხა მედისონ რისერჩის და ნახოთ ხომ მე დარწმუნებული ვარ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ოპოზიცია გამოიმარჯვებს. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი ერთიანობა გავა პირველ ადგილზე, თუმცა მესმის, რომ კოალიციური ხელისუფლება იქნება შემდეგი. დარწმუნებული ვარ ამაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი მუშაობა. ახლა რო გითხრათ, რომ ყველაფერი მზამზარეული მოერთმევა ხალხს ამ ხელისუფლების პირობებში, ასე არ იქნება. ესენი აბსოლუტურად ყველაფერზე წავლენ. ივანიშვილი წავა ყველაფერზე, ხო ხედავთ, ახლა არ ვიცი, ადამიანი შუშის კოლბით მოძრაობს, სხვა ადამიანებთან, ესე იგი, იმას ქონდა კარგი სტატუსი ქონდა მიშას, ესე იგი კობახიძეს ხელი რო ჩამოორთო, რამხელა გარისკაო, ხო? ანუ რო გამოვიდა ერთი ნაბიჯით რომ გამოვიდა იმ რაღაცა კოლბიდან მთელი სიცოცხლე გარისკაო, ხო? ესე იგი ამ კოლბით უნდა რომ მოიაროს მთელი საქართველო. ეს არის ასე შეაყვარა ხალხს თავი რომ ახლა კოლბაში უნდა იყოს მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში, მაგრამ ხომ ხედავთ, აღარაფერი სალაპარაკო არ აქვს და რაღაცა თემებს ედებიან, მათ შორის ეროვნულს, მეცინება, ნინო, სასაცილოც არ არის, როცა საუბრობენ ეროვნულ თემაზე, როცა ლაპარაკობენ ეს ხალხი რო წმენაზე და ეკლესიაზე ლაპარაკობს, სასაცილოც არ არის, სატირალია, გელაც როგორც მოიხსნენ. ეს ხალხი ეკლესიაზე როგორ ლაპარაკობს, ნინო, ბიძინა ივანიშვილმა მისი შვილის ქორწილისთვის სვეტი ცხოველი დახურა. ეგეთი რამე თავში არ მოსულია არავის არასდროს ისტორიაში. და ბიძინა ივანიშვილმა როგორც საკუთარი ასე თქვა რესტორანი, ხო, არ ვიცი, რავი, დუქანი. ისე დახურა სვეტი ცხოველი რომ დაჭირდა. გელაც რას უშვება? აი გელაც რო ანგრევს ის ხელისუფლება რო ჯვრის მონასტერს დაგერმ ცხეთაში თბილისიდან გაყვალთ თუ არა რამდენიმე კილომეტრში ჯვრის მონასტერი. მიდით და ნახეთ რა ხდება. იმ პირობებში როცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გამოყო 600,000-მდე ლარი. იმ ფულის ათვისებაც არ უნდათ რომ ჯვრის მონასტერი შეაკეთონ. ნინო, ეს ხალხი სარწმუნოებაზე როგორ ლაპარაკობს? და ვიზე ლაპარაკობენ მართლა ხა უკაცრავად, მაგრამ ხა კულტურულ მემკვიდრეობაზე თუ ლაპარაკობ, სარწმუნოებაზე თუ ლაპარაკობ და ეკლესიაზე, წინა ხელისუფლების დროს რომ ათობით მილიონი ლარი დაიხარჯა, მართლა ისტორიას არ ახსოვს ამდენი დახარჯულიყოს კულტურულ მემკვიდრეობის აღდგენაზე. ბიძინა ივანიშვილი გაექანა და ხელისუფლებაში მოსული არ იყო საყდრისი ააფეთქა. ეს ხალხი საერთოდ როგორ ლაპარაკობს წმენაზე? საერთოდ როგორ ლაპარაკობენ ეკლესიაზე? საერთოდ როგორ ლაპარაკობენ ოჯახზე? დაშალეს ოჯახები, ნინო. აგერ ჩემი ძმის მაგალითი, იმაში რა ქვია, 10 წელი ემიგრაციაშია და მისი შვილები 10 წლის შემდეგ ნახა და რამდენი ასეთია? მე გიყვებით ემოციურად, ხო, მე გიყვებით ჩემს პირად მაგალითზე და რამდენი ასე ვინც გიყურებს ახლა რამდენს ენატრება საკუთარი ინტერესები.